აქ თითქმის მოსახლეობის 80% არის მუშევარი და ის 20% რაც არის ან არის კერძო სექტორში დასაქმებული, ანუ მარკეტები, რაღაცა ელემენტარული აფსიაკი და ეს მეტი არ არის. და ენგურჰესი, სადაც მუშაობს გარკვეული პროცენტი მოსახლეობის, მაგრამ ის ვერ უზრუნველყოფს ენგურჰესი მთლიან, ანუ მოცულობას მოსახლეობის დასაქმების კუთხით, ამიტომ მოსახლეობას უწევს გადინება. მიდიან ევროპაში სამუშაოდ. უმეტესად არიან გასულები, როგორც მე ვიცი, ახალგაზრდა ბიჭები, ანუ პოლონეთი დადიან, პოლონეთში, გერმანიაშიც არიან, თურქეთში ოღონდ არის სეზონური. თადი ძალიან ჯიხაში აქვს თხილი რა, აქვს მეტი არაფერი. თხილი როცა არის მაშინ არაუშავთ, ხალხი ცხოვრობს, ყრილობს რაღაცები, ჩვენ ახევარში, ორ თვეში რაღაცას აღწევენ. აი თხილი რომ მიილევა მე რა ძალიან უჭირთ. ძალიან პენსიიდან პენსიამდე რომ მუშაობენ, ახლა რომ ცხოვრობენ, ისეთ სტამბლებზე გადიშულო და არაფერი არ გამოვიდით ამ. ძირთაჭი არის წალენჯიხაში ვაჭრობა. თუ გინდა ყველგან რო ავიღოთ რეგიონებში ყველგან ვაჭრობა, მეტი არაფერი. არანაირი ობიექტები აქ არა რომ იმუშაონ, რაღაცები რომ გააკეთონ, რაღაცა თანხა იყონ, ასეთები არაა, ხელფასიანი არაფერი არაა. იმდენად მაღალი თამასა რომ ის დაშნებული ადამიანი არჩევნებზე როცა ყუთთან მივიდა, ხო, მაინც ორი არჩევანი გააკეთა საბოლოო ჯამში. არ დაემორჩილა. ანუ როცა მოდიოდნენ ამ ჩემლები და ვიღაცა ცდილობდა რომ მათთვის რაღაც პრობლემა შეექმნა, ჩვენი გვერდით ვედექით მოსახლეობას და ვეუბნებოდით რომ არ შეგეშინდეთ, აგერ თქვენთან ვართ და ბოლომდე თქვენთან ერთად ვიბრძოლებთ. ოპოზიციურ ეს მუხტი და ეს განწყობა არ არის მხოლოდ ერთი და ორი წლის ამბავი. წლებია ეს მუხტი გროვდება და განაპირობა იმ უყურადღებობამ, იმ უკმაყოფილებამ, რაც სუფევს ზოგადად ჩვენს ქვეყანაში. ნუ გაზრდილმა ფასებმა, გაზრდილმა მიგრაციამ, ელემენტარულად რომ ადამიანი თავის საცხოვრებელად და თავის სარჩო საბადებელს ვერ ჰპოვებს. წალენჯიხას ისტორიული კონტექსტები აქვს და ეს კონტექსტები დროში მეორდება. ეს იყო 90-იანი წლები. მთელი ეროვნული მოძრაობა და ამ ადამიანებმა გამოიარეს ეს უმძიმესი ომის პერიოდი, მაგრამ გამოიარეს ძალიან მტკიცედ და ვარდების რევოლუციაც აქედან დაიწყო 2003-ში. შემდეგ რეფორმების წლები იყო, გახლდათ და ანუ ეს კონტექსტები ახლა ისევ გამეორდა ამ არჩევნებზე. ჩვენ ბიუჯეტს რასაგვირველია ნახტომისებურად ვერ გავზრდით, მაგრამ იმ მოცემულობაში კორუფციული ნაწილის ამოღებით, იმ მოცემულობაში ნეპოტიზმული ნაწილის მოსპობით, სატენდერო სქემების ჩახსნით და ჩამოშორებით უკვე პირველი ეფექტი მიიღწევა. აღმოსავლეთ ევროპის პარტნიორობის ინსტიტუტმა უკვე გახსნა წალენჯიხაში დემოკრატიული ჰაბი, სადაც ადამიანები, რომლებიც პოლიტიკით არიან დაინტერესებული, ახალგაზრდები მიიღებენ შესაბამის განათლებას. ფორმულა ეს კოლექტივმა დაიწყო ძალიან საინტერესო პროექტები. ეს გახლავთ მედია ჰაბი წალენჯიხაში, ეს გახლავთ ჭადრაკის სახლის სრული რეაბილიტაცია და აღჭურვა თანამედროვე ტექნიკური საშუალებებით, ეს გახლავთ საგანმანათლებლო პროგრამები, ეს გახლავთ IT-ის პროგრამები, ჯვარის სტადიონის რეაბილიტაციის ძალიან კაპიტალური და სერიოზული პროექტი. მოსახლეობის შეკვეთა გახლდათ ის, რომ ქართული ოცნება წასულიყო ოპოზიციაში. ეს უნდა ისახო საგრებულოშიც. ქართული ოცნება, რომელმაც ადგილზე დაკარგა ძალაუფლება, ხელისუფლება, არეგულება ამას და ჩვეული მეთოდებით ცდილობს წაგებული, დამარცხებული არჩევნები გაიფორმოს მოგებულად. ანუ საგრებულოში საკვანძო, აი თავმჯდომარეობის ამბიცია აქვს,
კომისიებში უმრავლესობის ამბიციები აქვს. Да, мы в Китхуле, ратом, сайдем. Зан датрубунули биария. Зан модуне були халхи. Рагаці сі меді кондат бара, і сі меді тецуре батамат. Ехла угеші ші чаундер гіда халхс. Ромес халакія, хдома аршедгаме, ореджі раседгаме, хдома уге, ші ші арис халхи. Тапих за халхи. Ам арчевани зуган, исети адамиане видганан, исети цалинджи хилеби, ромлеба мац, исети цалеби гаму атарес, эсэр дгулеба принципе, висад ми мэс схуак заярамак. Амидом гаму уго. Имазе мэти унда шоузлу, видре да шоузлу ткойлам, коллективу, ромели цкалибде, баде тан хазгас мэ дармит конс, перу или коалиции ури, надгадобрый витвит мартовоба, шедга цалинджи хаши, да хуэлани мотивы ребули уартром, эс модели мартла, амма гаа мартлус, митору мере мартла гадамдеби гахтес.